Germanis Federatsiuni Respublikis Politsiis svadasva danaqopobisa da Sakartvelos Prokuraturis Shinagan Sakmeta Saministros Finansta Saministros Sagamudzebu Samsakhulis da Sakhmelnikov Usartkhoebis Tanamshomlebis mier ertobnivad Gankhortsielebuli Ghonisiebis Shedegad Sasamartlos Ganchinebis Saputzvelze Transnatsionaluri Danashaulebrevi Jgupis 7 Tsevri Ikna Dakavebuli. Gasuli dghebis ganmavlobashi chatarda metad zarmatebuli spetsoperatsia Sakartvelos da Germaniis samartaldamtsavi organoebis monatsileobit. Zalian mishnelovani shedegebia miqtseuli transnatsionaluri saertashorisho kriminaluri dajgupebebis dasakaveblat, rats shesadzlebeli gakhda ori kveqnis shesanishnavi tanamshomlobit. Minda visargeblo shemtkhovit da kidev ertkhel gansakutrebuli madloba gadavokhado kartvel partniorebs. Განსაკუთრებით მაღალ პროფესიული და შესანიშნავი მომზადებისთვის. Თვითონ თქვენთაგანს უსურვებ ბევრ მსგავს წარმატებას. Mă წარმოადგენ Germaniis poliției tanamshromlebs, romlebits sakartveloshi arnishnul spetsoperatsiaში იღებდნენ მონაწილეობას. Surs განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ქართული პოლიციის ქვედანაყოფებს შესანიშნავი და მაღალპროფესიული თანამშრომლობისთვის. Დიდი მადლობა საქართველოს გენერალურ პროკურატურას ძალიან მაღალი დონის კომპეტენტური მხარდაჭერისთვის. Მინდა ხაზი გაუსვა, რომ თითოეულმა ქართველმა კოლეგამ, რომელიც მონაწილეობას იღებდა სპეცოპერაციაში, მაღალი მოტივაციით და პროფესიონალიზმით ხელი შეუწყო აღნიშნული სპეცოპერაციის წარმატებით განხორციელებას. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო გერმანიის ფედერალური კრიმინალური სამსახურის მეკავშირე ბიუროსთან თანამშრომლობა თბილისში. Შრეკის ღონისძიებების წარმატებულად ჩატარება, ისევე როგორც განხორციელებული დაკავებები, იმ შესანიშნავი თანამშრომლობის შედეგია, რომელსაც საქართველოს კომპეტენტური ორგანოები და გენერალური პროკურატურა ხელმძღვანელობდნენ. Საგამოძიებო მოქმედებები ჯერჯერობით არ დასრულებულა. Ამიტომ მინდა ბოდიში მოგიხადოთ, რომ გერმანული მხრიდან სამწუხაროდ ვერ გაქცემთ პასუხს დამატებით კითხვებზე. Როგორც საზოგადოებისათვის ცნობილია, საქართველოს პროკურატურამ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პოლიციის სხვადასხვა დანაყოფებისა და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლობით ჩაატარა ფართომასშტაბიანი საგამოძიებო მოქმედებები, რომლის შედეგადაც განხორციელდა ტრანსნაციონალური დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების დაკავება. Სურს გამოვეხმაუროთ ევროჯასტის მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებას რამოდენიმე ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში ჩატარებული სპეციალური ოპერაციის თაობაზე და საზოგადოებას მივაწოდოთ დამატებითი ინფორმაცია აღნიშნულთან დაკავშირებით. Eurojustice მხარდაჭერით, Germaniis, საქართველოსა და Israelis ხელისუფლებამ გაანადგურა კრიმინალური ქსელი, რომელიც ოპერირებას უწევდა სხვადასხვა ონლაინ სავაჭრო პლატფორმებს და თაღლითური გზით და მსხვერპლების მოტყუებით ათეულობით მილიონ ევროს ითვისებდა. Გასულ კვირას საქართველოსა და Israelში განხორციელებული მოქმედებების დროს დააკავეს 11 პირი. Ამოიღეს უძრავი ქონება, ზვირადღირებული მანქანები, საკომუნიკაციო ტექნიკა და ფულადი თანხა. Თაღლითური ჯგუფის წევრები დანაშაულებრივი გზით მიღებულ თანხებს ათეთრებდნენ უცხოური საბანკო ანგარიშების მეშვეობით და მოგვიანებით რიცხავდნენ უკან, საკუთარ ანგარიშებზე, მათ შორის საქართველოში. Აღნიშნულ სპეცოპერაციაში მონაწილეობდა საქართველოში 100-ზე მეტი სამართალდამცველი, მათ შორის 20-მდე გერმანელი ოფიცერი და ასევე გერმანელი პროკურორი. ევროჯასტმა უზრუნველყო გერმანიის, საქართველოსა და ისრაელის ხელისუფლებას შორის ურთიერთსამართლებრივი დახმარების მოთხოვნის შესრულება. Da aseve koordinireba gauzia trans sasazghoro sasamartlo mkhardajerashi. Sakartveloshi operatsias khelmzvanelobda generaluri prokuratura, Eurojustshi sakartvelos mekavshire prokuroris koordinatsiit. Საქართველოს პროკურატურამ გერმანულ მხარესთან აქტიური თანამშრომლობით მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ტრანსნაციონალური ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის 6 წევრი დააკავა.
საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად ტრანსნაციონალური ორგანიზებული დანაშაულების ჯგუფის 5 წევრი დააკავა. საქართველოს პროკურატურის მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ დანაშაულებრივი საქმიანობის პერიოდში ორგანიზებული ჯგუფის წევრები თავდაპირველად დაეუფლნენ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის და სხვა ქვეყნის მოქალაქეების კუთვნილ დიდი ოდენობით თანხებს და მოახდინეს დანაშაულებრივი გზით მიღებული უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ ეგრეთ წოდებული call center-ების მეშვეობით თაღლითობასა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციაში ჩართული 9 პირი გამოავლინა. სისხლსამართლებრივი დევნა დაწყებულია ტრანსნაციონალური ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრის 7 ფიზიკური და 2 იურიდიული პირის მიმართ. საზოგადოებას ვაცნობთ, რომ საქართველოს პროკურატურის და 7 ქვეყნის კომპეტენტური წევრების წარმომადგენლების ჩართულობით ევროჯასტის მხარდაჭერით შექმნილი საერთაშორისო საგამოძიებო ჯგუფის მიერ ერთდროულად 4 ქვეყნის, მათ შორის საქართველოს ტერიტორიაზე ფართომასშტაბიანი გონისძიება ჩატარდა. ერთობლივი გონისძიების ფარგლებში გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პოლიციის, პროკურატურის და საქართველოს პროკურატურის შინაგან საქმეთა სამინისტროს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა საქართველოს ტერიტორიაზე საგამოძიებო მოქმედებები ათეულობით ლოკაციაზე ჩაატარეს. ფართომასშტაბიან ღონისძიებაში, რომელიც ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად რამოდენიმე თვის განმავლობაში მზადდებოდა, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის 60 და საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების 300-მდე თანამშრომელი მონაწილეობდა. ღონისძიების ფარგლებში განხორციელდა 5 ეგრეთ წოდებული call center-ის ათეულობით ფიზიკური პირის, მათი საცხოვრებელი ბინების, ავტომანქანების და სამუშაო ადგილების ჩხრეკა. ამოღებულია ასეულობით ინფორმაციის ელექტრონული მატარებელი, დოკუმენტაცია და დიდი ოდენობით ულადი თანხა. ამავდროულად ყადაღადაედო სავარაუდოდ დანაშაულებრივი გზით მოპოვებულ ფონებებს და საბანკო ანგარიშებზე განთავსებულ თანხებს. ფართომასშტაბიანი გონისძიების ფარგლებში პირველ ეტაპზე სისხლისამართლებრივი დევნა სხვადასხვა ქვეყნებში დაწყებულია დანაშაულის ორგანიზატორთა გარკვეული ნაწილის მიმართ. საქართველოში დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის ერთ-ერთი ორგანიზატორი. პირველ რიგში მინდა გულითადად მიულოცო და მადლობა გადაუხადო საქართველოს გენერალურ პროკურატურას და პოლიციას, გერმანიის პოლიციას და სამართალდამცავ ორგანოებს და სხვა ჩართულ ქვეყნებს. ამ ოპერაციით დარტყმა მივაყენეთ თაღლითური ონლაინ სავაჭრო პლატფორმების საშუალებით ჩადენილ საერთაშორისო თაღლითობებს. ამისათვის დიდი მადლობა და გულითადი მოლოცვა თქვენ. საქართველო და გერმანია წლებია ერთად მუშაობენ ძალიან პროფესიონალურად და დღევანდელი ოპერაცია ამის კიდევ ერთი დასტურია. ეს ოპერაცია ასევე ადასტურებს ნაყოფიერ თანამშრომლობას ევროკავშირის უწყებებთან, ქართულ უწყებებთან და ევროკავშირთან. ამასთანავე არის საქართველოს ევროპული მომავლისა და საქართველოს ევროკავშირისკენ მიმავალი გზის გამოხატულება, რასაც ჩვენ მხარს უჭერთ და რაც არის ჩვენი სურვილი. და ბოლოს მინდა ასევე გულითადი მადლობა გადაუხადო კოლეგებს იუსტიციის სისტემასა და პოლიციაში ბავარიიდან და საქსონიიდან. დიდი მადლობა თქვენი წარმატებული მუშაობისთვის, ბატონო გენერალური პროკურორის მოადგილევ. ჩვენ ამ შესანიშნავ თანამშრომლობას მომავალშიც გავაგრძელებთ.
Zirfaso generaluri prokuroris muadgilev, Batonu Elchopisher, Zirfaso kolegebo sakartvelos generaluri prokuraturidan. Upirveles qovlisa didi madloba keteli da gulisqmieri sitqvebistvis. Mokharuli var rom dges ak Bambergis generaluri prokuraturis, Dresdenis generaluri prokuraturis da Germaniis svadesva politsiis organoebis sakhelit shemizlia gamogitskhadot gulzrpeli madloba tkveni gamorcheuli mkhardajeristvis. Zalian didi da kompleksuri gamozieebis parglebshi. Tkven qvelam generaluri prokuraturidan, sakartvelos politsiidan da sva უცხებებიდან ჩართულმა თანამშრომლებმა მართლაც გამორჩეული სამუშაო შეასრულეთ. არამხოლოდ გუშინდელი დიდი ოპერაციის დროს, არამედ წინა თვეებშიც. თქვენი დაუღალავი ძალისხმევის გარეშე, თქვენი დიდი ჩართულობის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა გუშინდელი. ამგვარი მოცულობითი ოპერატიული ღონისძიებების ასე წარმატებით ჩატარება. ბამბერგის გენერალური პროკურატურა და დრეზდენის გენერალური პროკურატურა გერმანიის პოლიციის ორგანოებთან ერთად უკვე დიდი ხანია ინტენსიურად იზიებენ საერთაშორისო ორგანიზებულ დამნაშავეთა ჯგუფებს კიბერდანაშაულის სფეროში. Am procesi, ჩვენ ასევე ვიძიებთ დამნაშავეთა საერთაშორისო ქსელებს, რომლებიც უდიდეს ზიანს იწვევენ ინტერნეტ თაღლითური საინვესტიციო პლატფორმების საშუალებით, არამხოლოდ გერმანიაში, არამედ ევროპის ბევრ სხვა ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ. Am procesi, მჭიდრო საერთაშორისო თანამშრომლობა აუცილებელია. Ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ დამნაშავეების საკუთარი იარაღითვე და საკუთარი საშუალებებით უნდა დავამარცხოთ. Კერძო, ტრანსნაციონალური ძლიერი ქსელური გამოძიებით ტექნიკურად მაღალ დონეზე. Am procesi, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ შეგვეძლოს დავეყრდნოთ ისეთ სანდო და აქტიურ პარტნიორებს, როგორიცაა საქართველოს გენერალური პროკურატურა. Ცხადია, რომ საქმეზე გამოძიება არ დასრულებულა გუშინდელი ოპერაციით და გრძელდება როგორც საქართველოში, ასევე სხვა სახელმწიფოებში. Როგორც უკვე აღნიშნეთ, ამოღებულია დიდი რაოდენობით მტკიცებულებები და მონაცემები. გამოძიება გრძელდება ყველა მიმართულებით, მრავალი პირის წინააღმდეგ. Ჩვენ როგორც გერმანიის იუსტიციის სისტემა, ისევე როგორც გერმანიის პოლიცია, იმედიანად ვართ და მოუთმენლად ველით მომდევნო ნაბიჯების გადადგმას საქართველოს ხელისუფლებასთან მჭიდრო თანამშრომლობით. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მართლაც შესანიშნავი, ძალიან პროფესიონალური მუშაობისთვის გუშინ და გასულ თვეებში. Eurojust-მა და Europol-მა მხარი დაუჭირეს ოპერაციას კრიპტოვალუტების გამოყენებასთან დაკავშირებული მასშტაბური საინვესტიციო თაღლითობის წინააღმდეგ. Აღნიშნული თაღლითობის მსხვერპლი სავარაუდოდ ასობით ათასი ადამიანია. ალბანეთში, ბულგარეთში, საქართველოში, ჩრდილოეთ მაკედონიასა და უკრაინაში 2022 წლის 8 და 9 ნოემბერს ჩატარებული სპეცოპერაციების დროს მოხდათ 15 ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრის ჩხრეკა და 5 პირის დაკავება. Აღნიშნული სპეცოპერაციის მასშტაბი მსგავს საქმეებზე ჩატარებულ საგამოძიებო ღონისძიებებს შორის ამ დრომდე უპრეცედენტოა. ევროჯასტმა უზრუნველყო საქმესთან დაკავშირებით ქვეყნებს შორის სამართლებრივი თანამშრომლობა ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფის JIT შექმნით და დაფინანსებით. Საგამოძიებო ჯგუფი შეიქმნა შვედეთის ხელისუფლების მოთხოვნის საფუძველზე. ალბანეთის, ფინეთის, საქართველოს, გერმანიის, ლატვიის, ესპანეთისა და უკრაინის ჩართულობით. გამოძიებაში მონაწილეობდა საქართველოს გენერალური პროკურატურა, საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. სპეცოპერაციაში ჩართული იყო 250 ქართველი სამართალდამცავი. Სურს გამოვეხმაუროთ ევროჯასტის მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებას რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში ჩატარებულ სპეციალურ ღონისძიებასთან დაკავშირებით, რომელიც მიმართული იყო თაღლითური ონლაინ პლატფორმების და დანაშაულში მონაწილე პირთა გამოსავლენად. ერთ-ერთი ესეთი ღონისძიება მიმდინარე წლის მარტში ჩატარდა, დანაშაულში მონაწილე პირთა გამოსავლენად, რომელთა ქმედებების შედეგად 89 მილიონი ევროს ზიანი მიადგა მინიმუმ 33,000 დაზარალებულს. Ევროპის სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებს. დანაშაულებრივი თაღლითური ქსელი, რომელიც სავარაუდოდ მოქმედებდა 2019-2021 წლების პერიოდში, სოციალურ მედიაში და სხვა საჯარო სივრცეში განთავსებული რეკლამებისა და ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების გამოყენებით, ევროპის სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებს ინვესტიციების მოზიდვას, სანაცვლოდ კი მაღალ სარგებელს პირდებოდა. Მოგვიანებით დაზარალებულები გაწეულ ინვესტიციებს კარგავდნენ, რომელიც დამნაშავეთა საბანკო ანგარიშებზე ნაწილდებოდა. Საქართველოში ჩატარებულ ღონისძიებას უძღვებოდა საქართველოს პროკურატურა, ევროჯასტში საქართველოს მეკავშირე პროკურორთან კოორდინაციით. ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფის ფარგლებში საქართველოს ტერიტორიაზე ჩასატარებელი საგამოძიებო მოქმედებები საქართველოს პროკურატურისა და გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის სამართალდამცავი სტრუქტურების შესაბამისი წარმომადგენლების ჩართულობით იგეგმებოდა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში.
spetsoperațiași, 83 germanili polițieli de gamonziebeli monățile obde, romlebiți bulgareci, rumineci, Sakartvelosa da Israel și mimdinare obde. Spetsoperațiași germanis, bulgaretis, rumineti, Sakartvelos da Israelis sa gamonziebo organuebi menciartuli. Აღნიშნული გამოძიების მხარდა საჭერად ევროპოლმა შექმნა სპეციალური ოპერატიული სამუშაო ჯგუფი, რომლის მეშვეობითაც ხელი შეუწყო ინფორმაციის გაცვლას და ანალიტიკურ მხარდაჭერას.